Ელენეს მსგავსად ზაფხულობით 27 სპორტული სკოლის ბაზაზე არსებულ ბავშვებისთვის განკუთვნილ მცირე საცურაო აუზზე ბევრი დადის. მე ვარ თბილისიდან. კვირაში 5ჯერ მოყავარ დედას და 2 დღეში ამიცვისეთ სულა. Мне ძალიან მყავს ძალიან კარგი მასწავლებელი დიტო ტყემავაძე. მე მომიყვანა სურვაზე დეიდა და დეიდაშვილთან და ჩემ ძმასთან ერთად ცურავთ. მე მასწავლის დიტო მასწავლებელი. სურვა მომწონს და ძალიან თბილია წყალი. დიტო მასწავლებელი ბავშვების უფრო მეტ რაოდენობას აგვისტოს შუარიცხვებიდან ელოდება. სწავლის რუსია თავისთავად დაფხული ახლა და გაზდილია. ჩამოსულებზე ვარ ძირითადად აცეთი, რომ ბევრი ყავს ჩამოსულები. ჩვენები თეატრულები ცოტა-ცოტა მოისუსტებენ, სოფლებში არიან წასვლები ალბათ და ავიცი. და ასე შემდეგ რა უნდა გითხრათ ახლა. ყველანაირად კიდე გიმეორებთ რომ გათავართ რა. მაგრამ თეთრიანი შევსება ჯერ არ არის. მასწავლებელი დიტოა ჩვენი და ძალიან კმაყოფილი ვართ საერთოდ ორივე მასწავლებელთან მქონია შეხება და ორივე კმაყოფილი ვართ. ძალიან კარგად ასწავლიან. ბავშვებზეა დამოკიდებული უბრალოდ ერთ მესამე მეცადინებაზე უკვე ისწავლა ცურვა და დანარჩენებს შედარებით ცოტა გაუჭირდათ, მაგრამ უკვე ყველა ცურავს. აუზის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ წყლის ფილტრაცია ყოველდღე ხდება და აუზის დამუშავება 7 დასახელების პრეპარატით ხდება. ვიზიტორებისთვის პირობები დამაკმაყოფილებელია. ჰიგიენური პირობებითაც ძალიან კმაყოფილებელია, მე როგორც ვაკვირდები, ძალიან კარგად ასუფთავებენ. თვითონ აუზის წყალიც საკმაოდ თბილია ყოველდღე და სუფთავდება კიდეც ქლორით, რომელიც იგრძნობა შემოსვლისთანავე ქლორის. გადასავლების პირობებიც არის თბილი წყალი მუდმივად. თვითონ მომსახურე პერსონალთან ძალიან კმაყოფილი ვართ, მასწავლებელზე იმასაც აღნიშნავ, რომ ძალიან თავაზიანი და ბავშვების მიმართ გულისხმიერია ძალიან. რა ვიცი, მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ ამ აუზის პირობებით. ეკამ გაგვიმხილა, რომ ცურვა არ იცის, თუმცა მას შემდეგ, რაც აქ ბავშვებთან ერთად დადის, გადაწყვიტა ცურვა თვითონაც ისწავლოს. მე პირადადაც ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა. ცურვა მე თვითონაც არ ვიცი და ყველას ურჩევ, რომ ზაფხულზე ბავშვებთან ერთად გაგრილდეს ხოლმე აუზზე, მართლა ძალიან კარგია. 27 სპორტული სკოლის ბაზაზე არსებული საცურაო აუზი მუდმივად ხალხმრავლობით გამოირჩევა. აქ არსებულ სპეციალურ ჯგუფებს ზაფხულში დამსვენებლებიც ემატებიან და აუზი სრული დატვირთვით მუშაობს.